მონაზონი ანა ქუთათელაძე რუბრიკაში გზა მონასტრისკენ. აი ამ პროცესში ყველაზე რთული რა არის? საკუთარ თავს თავის მოთოკვა. ან ნებისმიერ უნებაში ამპარტავნება იქნება, დაუშვათ რაღაცა მრისხანება, რაღაცა ირო შენ თავი აკონტროლო. ანუ როგორ რაღაცა იცი, ადამიანები ხო ზოგადად ეგოცენტრულები ვართ. აი ამ ეგოს ჩაცხრომ, აი ჩვენში აი ამის დამშვიდება საკმაოდ რთულია. წმინდა მოციქული, მათე მახარებელი, რუბრიკაში წმინდანთა ცხოვრება. მათე მახარებელი არის მოციქული, რომელიც ჩვენ გვაძლევს მაგალითს, თუ როგორ შეუძლია ადამიანს უკიდურესი არასწორი ცხოვრების წესის შეცვლა და დამოწაფება ქრისტესადმი. მათე მახარებელი არის ყველა მონანული ადამიანისათვის მაიმედებელი. მეზვერე ადამიანს თავად მიახლა ქრისტე და ეუბნება სიტყვებს შენმე შემომიდები. კვირას 14 ნოემბერს 22 საათზე ყოველკვირეულ ტელეჟურნალში ქრონოგრაფი.